ძირითადად ღია გრუნტში ერთლოვანი კულტურების მოვლა-მოყვანა სხვადასხვა პერიოდებში ხდება. Ну, მარცვლოვან კულტურებში ძირითადად ხდება შემოდგომაზე თესვა, ბოსტნეული კულტურების თესვა ხდება როგორც შემოდგომაზე, ასევე გაზაფხულზე და ზაფხულის პერიოდში. Ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ თუ წინასწარ რა კულტურას ვთესავდა, რა მოყვავს ჩვენ ამა თუ იმ ნაკვეთში. Ფერმერებისთვის აუცილებელია, რომ გაითვალისწინონ კულტურათა მონაცვლეობა და ასევე თესბრუნვა. Მართალია, თესბრუნვის საშუალება ყველა ფერმერს არ გააჩნია, იმიტომ რომ მცირე ნაკვეთები გააჩნია ფერმერთა დიდ რაოდენობა საქართველოში, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული კულტურა, თუ როდის რა კულტურა უნდა მოვიყვანოთ. ეს იმისათვის არის საჭირო, რომ ერთი და იგივე ოჯახის მცენარეები არ შეიძლება სადღაც 3-5 წლის მანძილზე დაბრუნდეს იგივე ნაკვეთზე. Ეს ახასიათებს როგორც ერთლოვან მარცვლოვან კულტურებს, ასევე ბოსტნეულ კულტურებს. განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ, რომ ძაღლყურძენასებრთა ოჯახის მცენარეები, როგორც არის პომიდორი, წიწაკა და სხვა კულტურები, არ უნდა მოვიყვანოთ ერთ და იგივე ნაკვეთზე დაახლოებით 3 წლის მანძილზე. Zog literaturoși țelier, hoticlis manzirze, uketesie, racupro, eti drogava, es mizezi, mitari, campirov nebuliro, am periodis manzirze, rocaciun, moju, când e de igve cultura, monocultura, e de igve nakoeci, mașin, ak vrau deba, ik dava de bebi, a se maune bilebi cel deba, ta ukvec neliaris, gam clave, ba im maune bilebi za dava de bebi smart, romelit, și leba gaușite, sama tu scenarii. Nu როგორ უნდა მოიქცეთ, როცა მოიყვანეთ ჩვენ ძაღლყურძენასებრთა ოჯახის წარმომადგენელი, რომელიმე კულტურა, მაგალითად პამიდორი, მომავალ წელს უნდა დავრგოთ იმ ნაკვეთზე, ან კიტრი, რომელიც არის გოგრისებრთა ოჯახის წარმომადგენელი, ან შეიძლება ერთწლოვანი მარცვლოვანი კულტურები ჩავანაცვლოთ, ან შეიძლება პარკოსანი კულტურები, როგორც არის ლობიო, სოია და სხვა კულტურები ჩავანაცვლოთ ამ ნაკვეთზე და ისე გავაკეთოთ, რომ ფაქტიურად მონაცვლეობა გავაკეთოთ ამ კულტურების. Სხვანაირად პრობლემების წინაშე დგებიან ფერმერები და საქართველოში ეს რეალობა, ფაქტია, როგორც აღმოსავლეთ, ასევე დასავლეთ საქართველოში, სადაც უკვე მავნებლების და დაავადებების გავრცელება რეალურ საფრთხედ იქცა მოსახლეობაში.